აქეთ გადაიტარე. ალალალალალა. ნო ნო ნო. მოკლედ იწყება სვანეთის ვლოგი. ამოვედი ახლა. მიგვა გითხავ ნოეს, სალომეს და ნინის. მერე გავულით ქეთის. და დაიწყება ჩვენი თავგადასავალი. ეხლა გვიერთდება კიდევ ერთი ჩვენი მეგობარი. ერთი პროექტის მონაწილე. გადარჩიოთ ჩვენთან ერთად. თქვენი აზრი, როგორი მგზავრობა გველოდება წინ? ჩემი აზრით გველოდება ძალიან დამღლელი 6 საათი. დამძღოლს როგორ შეაფასებდით? 10-დან 10 უხდება ეს პიჯაკი. არა, რა მითხრა? საროჩკა. ბატონო, თქვენ თუ ხართ გარკვეული სვანეთის რესტორნები, როგორ მუშაობენ? ნამდვილად მოწესრიგებულები არიან? მოწამლის ალბათობა გვაქვს 10-დან 9. საინტერესო შეფასება. აი გვიერთდება ჩვენი დაბლოკვის ექსპერტი. მობრძანდით მეგობრებო და აი ჩვენი მძღოლიც რა დაწეულია, რა ვიცი. ვადილა. სვანეთის ვადილა გაეც. იმედი მაქვს ვერას, ბევრს არ ილაპარაკებ და წყნარად ვარ. არა, ჩვენი მოროდინები უკვე გაუქმებულია. რატომ დაგვიანეთ? ნახვამდის, იმიტომ დავუგვიანეთ, რომ ველოდებოდით ნოეს. თავიდან რამდენი რამი შენთვის თქმა მინდა, მაგრამ ეს შემოდგომაც გავიდა, გვიტოვა ღრუბელი. სიგარეტზე, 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 სიგარეტს ვეწევი. ჩინებული გზა არის ჩემო კარგო. აი აქ ახლა ვაპირებთ ბეტონის დასმას და კოტე მოტორსი გაიხსნება რა. კოტე მოტორსი 2007. 2007 რატო? 2007 წელს რატო? 7-ში, 6 წელს ვიყავ. აი მეგობრებო. აი სადაა? გისმენ. ინტერვიუ ჩაჩინე შემდეგ. ესე რომ მივაწოდოთ შეიძლება. გისმენთ. როგორ მოგეწონათ გზა? გზა ძალიან კარგია, უფრო კარგს ველოდებოდი, რადგან ტურისტული ადგილია, მაგრამ ესეც საკმაოდ მისაღებია ჩემთვის. საკმარისია? კოტე მოტორსი. კოტე მოტორსის პირველი მომხმარებელი ვიქნები მე. ვერდებით. შემდეგ. როგორ მოგეწონათ გზა? გზა მომეწონა. მაგრამ რაც უფრო კაის გავაკეთებთ. რაც უფრო კარგი იქნება, მაგრამ კოტე მოტორსის ადგილი არ მომწონს. მე აი იქით გავაკეთებდი. ძის ხოჭულიების ხარი. შემდეგი. ყავას გავიმეორებდი, ასე რომ წავიდა. კოტე მოტორსის ადგილი აუ, იქნება მე ის აუცილებლად შეძლებთ ყავის შეძენას. ოღონდ წყალწყალა არ იყოს. წყალწყალა და ეს ლარიანი რძით არ გიმიკეთო. მსოფლიოში საუკეთესო ველოსიპედები. ველოსიპედები ჩამოყავს, მე არ ვიქნებ. ანუ აი ყველაფერს ველოდებოდი, მაგრამ ამ ფონზე გადაწყვიტეს. აბა მეგობრებო. მოდი. ეს იკა ჩემია. რა არის უბრალოდ? შენ პირდაპირ. ანუ არ უხდება ამ გარემოს იაგერი რა. გვიმარჯოს მეგობრებო, ბედნიერ და კარგი დასვენება გვექნება იმედია და საბას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აი ამ ფონზე. აყაროლებიან ახლა და მოკლედ აყაროლობა და მაქანა. საბას გაუმარჯოს. ამას გონი ახლა მე არ ვლაპარაკობ მისი ისმის, მაგრამ ყველა გაგვალოთ ამკან. ნახე რა დღეში არის. ისე თქვა მინდოდა ისეთია. აი ძალიან არ გაგვიყვება. ნუ მე მესამე გაჩერება გვექნება. მესამე გაჩერება იქ. მესამე გაჩერება იქ კონიაკი ისდევს პირდაპირ. გელა? მის ბატონო გელა, თქვენი თანამშრომლების მსგავს საქციელზე მანქანის ზეც რომ სვამენ, მას გვეტყვით. ეს გელა ბარ გაღაიას გავაკეთე. შემოგევლე, იცოცხლე, შემოგარგო, იცოცხლე. დავასველეთ ჩვენი პირველი ფილიალი სვანეთში და გამოვედით რა. კოტე მოტორში ვსხედები კი არის ფონზე გადაგიღებ. ასეთი team building-ი გვაქვს ჩვენ კომპანიაში. შეგიძლიათ გვეწვიოთ ვაკანსიები დევს. გჭირდება ველოსიპედის ხელოსანი, ცების გადამბელი. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ვესწრები ამ ყველაფერს და პირველი ფინი არის გელას ვეტანებ, ის გოგო ვარ, გელას რო დაყვება. იმიტომ რომ მე ველოსიპედი მაჩუკოს. ძალიან ვარ. აი. ძალიან ცუდია. მომეც აღარ მოძლევ. ვერ დავიმსახურე 20 ლარიანი. ანუ ნინი სვამს, ესე იგი უშგულს და ნინი აღარ მოდის, იმიტომ რომ იძინებს. ხოტე მიდი შენ გადაგვიღე და როინი დალევს ჩვენთან ერთად. აბა, გაგვიმარჯოს. მე ვერ სვამ. კარგია, კარგია, კარგია. ჩემო ტიკტოკერო ლომებო. წავედი. თან ყოფნას ოცნებებში ვბედავ. რამდენი რამე მინდა, რამდენი რამე მინდა. იმ ფერად სიზმრებს სიზმარში რომ ვხედავ. და წამოსული პირიდან ამოვიდა. ამ სიმღერას ვერ გაიგებს ყველა ვერავინ. მე ამ სიმღერას მხოლოდ შენ გიძღვნი. ვერ ვანდო მე ჩემ თავს შენ თავს ჩემ თავს ვერ ვანდო როგორც თქვა ერთგან ერთგან. კეთი როგორი ყავა? ყავა. მე უკეთესად. ზანო. ხალხად. ნინი აქ ვართ. ბიჭო, წავედით ვაფშე? აი ესე დიდხნიანი გაჩერებები თუ იქნება, ჩვენ როდის უნდა ჩავიდეთ? მოიცა ორი კლუბი. ო მე სულ აღლა ყველამ და მე ვეიტოჭო. არ გინდოდა არც ერთ გაჩერება. რა ვიცი. ასე არ გვინდოდა, მაგრამ რადგან გაჩერდი რატო არა? შეგვეხალისა რა. რატო არა რა? ჩვენ მოთმეის უნარი გქონდა შენგან განსხვავებით. ჩემო კარგო მეგობრებო, დღეს მზადდება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვლოგი და გთხოვთ დარჩით ჩვენთან ბოლომდე, გვიყურეთ და მოგვეცით რჩევები შემდეგი წრიფისთვის. მადლობა. ეს პირველი იქნება. ეს პირველი იქნება და აუცილებლად რაღაც რჩევები დაგჭირდება თქვენ. ეს არის ჯოჯოის ხიდია, არც მახუზეთი. პირიქით ამ ვლოგერ ბიჭუნას. მიდი. რა შევუკვეთეთ ბატონო როინი? ორი კუბდარი. კედრიბომედრი სალათა. ნო იმ რა შევკვეთა? აბა თქვენ გამოიცანით. აჭარული ხაჭაპური. ბორანო, ნაღვი. სინორი, ეგენს რა ქვია კიდე? ყურუთი, ხუთი ცალი ყურუთი. კაიმაღი? კაიმაღი. აი აგიდან ხის არ გვინდა. ხო და? ნინი შევკვეთეთ. კაიმაღი. ერთი მაჯახელაში ამ ფერა დამოუძინო რა უეჭო. არ გადამავდე. მე ავტრიალდები კიდე. აგე ვზივართ ახლა. თუ გვაღირსებს ვინ და დაამონტაჟებს მალე ვიხილავთ. აუ რა კოდრი. ეიცადე სიმონ წამოუგორდი ახლა მე. არაჩი ასე წამომაგორეს. არც მაჭმევენ, არც მასმევენ, რამეს არ შობიან, მარტო ფოტოებს იღებენ და დარბიან იქეთ აქეთ. კაროჩე რა, არც მაჭმევენ, რამეს არ შობიან, დარბიან და ფოტოებს იღებენ მარტო. რა შევჭამთ რა ზეთ? კუბდარს. მაგრამ ერთ ნაჭერს. აჰა, ერთი ნაჭერი კუბდარი. მე. აი რა მანევრს აკეთებდი? რომელი ფინდი? აუ მგონი რაღაცა მის რატო არ. ნოე ჩვეულ ამპლუაშია და სვამს ტარხუნას. საუკეთესო ლიმონი. ვინ დაადგინა რომ საუკეთესო ლიმონი? და შენი აზრი ვის გვაინტერესებს? ყველას. ხო. გაინტერესებს? უკვე და ყველას და კარგად ისხმეო როგორც. ჩვენ უკვე ხელები დაბადილი გვაქვს. ეგ გამოვტოვეთ. კაია? აბა ნოე. ნოე, რას გვეტყვი? იზე მიკროფონის გარეშე მაინც მას არ შეიძენს. დაბახნას ხო ჩვენი. კაი. ნოე. როგორ შეაფასებდი ამ კუპტარს? კარგი იყო, მოგეწონა? 10-დან 5. ჩუმად. ო, რა ვქნა 10-დან 5 და მარილი. კეთი. 10-დან კუპტარი 4 და კიტრი პომიდორი 5. წყალი 10. 4. არა, 4 ორივე. ტალღური ლიმონადია იმენა. სალომეს აზრი არ გვაინტერესებს. იმიტომ. ქალაქში ბევრად გემრიელი კუბდარი მიჭამია. ამიტომ, რადგან დიდი მოლოდინი მქონდა, მე ვუწერ ამ კუბდარს 2-ს. მე იცო, მე მაშინ მაგარი ავწიე. და სალატს ვუწერ 3-ს. იმიტომ რომ კიტრი პომიდორი დაჭრა უგემურად, რა ვიცი. კიტრი კიდე მოჟინა, აი პომიდორი ის იყო რა ქვია, ვერ ვჭამეთ, აი, დავტოვეთ, ამიტომ არ ვუწევთ რეკომენდაციას. ცუდია, ცუდია, ცუდია. არ ვუწევთ რეკომენდაციას, მხოლოდ გარემო. და შემოდით წყალი არის გემრიელი და კოკა-კოლა. იცის, შენი ჩემს სხვა ხარ. დადე იქ თქო. მე იცან. მოსწავლე. გასიმდენი შენ წინის თაშირეთე გულში მქონია ზეგითია გაშლილ გერზე ასე მგონია გამირბიხარ დამაცვალებ მაინც გიპოვნი ჩაგიკოცნი ლამაზ თვალებს როცა გიპოვნი თოლია სადაფრეს მომხარეს და ვინ იცის შენ იქნებ სულ სხვა სახარებ ჩემო და გამიფრინდი როგორ თოლია ინდი მინდი ფერაჩინდი მაგექონია. არა, მითხრა რომ აქ არ მოვდივარო. არა, ზემ იმას უშვებ და მოვედით. ნოე ეძებს. აი ეს არის ჩვენი სახლი. ჯერჯერობით მოგწონს ეს კოტეჯი და შიგნით უნდა შევიდეთ, აბა ვნახოთ. ჩამოვედით, მაგრამ ჯერ სახლში ვერ შევდივართ, რადგან დასალაგებელია. ამიტომ ესე ვართ, ნინი იქით არის, ბიჭები მანქანას აპარკინგებენ და ველოდებით. აბა ვნახოთ. მოგწონთ მეგობრებო? აი აქვე გვაქვს საბაგირო. მოდი ვანახოთ ჩვენს გამომწერებს. აი მოიცადეთ. აი აქვე არის საბაგირო, საკმაოდ კარგ ადგილას. აბა რა სიტყვით? ზევით თვალ დაჯდომა საკაც შეგვიძლია ჩვენ ზოგში დაგვს. მე არ მიყვარს როცა მაგარი ადგილები არის იმ სახლის წინ სადაც ზუსტად. ეგ არის ცოტა ცუდი. აი აქვეა და ღამე რო დავანთებთ კოცონს მწვადს და რაღაცებს რო შევწვავთ, ეგ ცოტა დისკომფორტი იქნება. ხო. იმიტომ რომ ხმაურზე და რაღაცებს. სამაგეროდ აუზი გაქვს ჩახტი. არ გვინდა მადლობა. ეს ძალიან საქმიანი ლურზე საუბრობს. არ მოვაცდინოთ, ურეკავენ საქმეებიდან ბატონი გელა და მათე ყოველ წამს ხაზზე არიან ბატონ გელასთან. აუ, სიმინდი მე რა მოხვეული. ბურთი მოვებიჯე. სიმინდი მე რა მოხვეშილია რომ. ფრენბურთის ბურთია თან. ვაიმე, ეს ლამაზი ჩუქა ვისი არის? შენ რა კარგი ჩუქა ხარ? ეს არ გეტყვია ნახა მაგაზე. ვინ? ასე არ შეიძლება. აფჩარ გავისი. მოვიტანე სიმინდი. დავყარო უნდა ეს აქ. მართლა მაგარი მძიმე ბურთია, ფრენბურთისა. ჩვენ რო ეს დაგვაძეს და დაშტულ ბურთებს ვერ. ეგ ადაადრა. გიხდება. მე დღეს მან დაიძინე. ამდენ სიტყვალე ბიჭო მე იყვან საგარაგაშმენი შეკეთე კიდე ერთო გამოხედე ერთო დაგერხა. სახერში პირდაპირ ნოე. ან მე მომხდარა შეიძლება. ისე შევიტანე მე ნოე რო დალევ ჩახტება იმაულში თუ არა? არა არა. ნოე რო დალევ. მართველი დელიც არა. აი შენ რა გონია აგე. არა, ჩახტობის თავი არა აქვს თორე. იქ ვერ მიაღწევს. თქვენ აგია აგეთ და ის ხო არ ჩახტეს ნახე. ნახე. ჩემ ესეც ვერ ჩახტება. ჩემ არ ჩავხტე. ვერ მოდი სანაცვლოდ რომ ვერ ჩახტები. ვერ არა. ვერ არა. ვერ. აზრი არა. ვერ ჩახტები. აი მინდა თუ უნდა ლაპარაკი. არა. საბა თუ გიყვარს ყველა ჩავხტებით რო დავლოთ. არა. ყველა. აუ. მე ჩავხტები საღამოს ვაფშე რა პრობლემა. ისე ერთი შორტი მაგ და რა დაყვანდი. მე ჩავხტები. ხო, ეშვით და შუქე. არა, არ ვიტყუებ მართლა ვხტები. მეც. საბა ხომ გეიგონე. საღამოს ვიღებ. საბა, Love you. მე არ მავიწყდება და ვიღებ საღამოს ეს. არა, თუ ყინვა იქნება, მართლა შენ მეგობარს არ ენდომება რომ არა, ნახე, მეო და მეო. ნოე, იმაუში დაგისვენება კოჭი. მარტო თავი დაკავი ხაპე. კოჭი. მე დამისულდება მუხლი და შენ კოჭი. ეს კოჭები არ იყო, ხო დავუსვი. აა, სალომე ახლა ვიღებ და ხმას არ იღებ. როგორი იყო? უბრალოდ გარემოს რომ ვათვალიერეთ მეგობრებო, ჩვენი სახლია ეს იქ. უფს ჩაილიხა. აქ მოგზადდება სულღაცა. ყავა ადნიური. აი ეს თუ არ იკეტება ძალიან. ეს არ იკეტება ბაბა, შეგვიძლია ასე. და წამოდი ზემოთ ამ თავარი სამართალო. ვინც ხარ ის ლობიას თავი განებეთ. ყარფუზიცა. ნოე, იქ ყარფუზი დევს. აა, ხა ვინც ხარ ის ყარფუზს ხომ არ შეჭამ. როინ გამოდი აქ. აქ მაგარია მეთქი მაგას მომ. ძალიან კარგია, შეხედე რა კარგია. აქზე დილას როინ გამოხვალ კოფეს მოწრუპავ. მაგარია. აქ შეიძლება შევიდე? კი. აქაც შეგვიძლია. ბარია, ცხელი ცივი წყალი ყველაფერი. რას მიხს მე მეგობრებო, მაგრამ დაბალი ბარმენი. მე კოქტეილზე დავერე იმას გაერთმა. აგე რა ჯოკერავს უგე. ჯინ ტონიკი. ჯინ ტონიკი. მე ხელი არ აყინინდა თუ ჭაჭა. აუ, ჭაჭა იგე შეხედე? რაც არის მოთხრები რაც უნდა და მე რა და ნოე შენ დალიე უკვე ხო აღიარებ. მე და და რაც გამოთვლი. შეკავების პრობლემა გაგე. ფრი ჩიზო და ის ახატია ნახე. ურძენი არ გინდათ? ურძენი არ ვიცი, მაგრამ ნახე უფასო. ყველი. დავაი. აუ ძალიან ლამაზია, მართლა ეს ქვია. უნდა დაადო. რადგან დღეს დილით ავტებით 6 წუთებზე ეხლა მოვემზადეთ და არავის საერთოდ არც არ ქონდა თავი რომ გადაგვეღო რაიმე. ამიტომ უკვე გიერთდებით უშკულის გზიდან. მიკროფონისა და მოადრია. შია. შია, წყურია, დედა გვინდა, წვადი გვინდა, წვანი. მე არ აყირავდეს პროსტა. აროჩე რა თემაა ახლა? კოტეჯებიდან რომ გამოდიოდი, ცენტრში ხო არ გავიდეთ, წყალი ხო არ ვიყიდოთ მეთქი. სალომე მეუბნება არა გზაზე შეგხვდებაო და რო გადმოუხვეთ იმ ზერი ტყის მეტი არაფერი მინახია. ერე მეორე გვშია ხალხს. სალომეს უნდა რომ დღეში ორჯერ ჭამით გამოგვაძურინოს და რატო უნდა მასე არ ვიცი. ხო, რა ვიცი, აი ეგაა და ეგაა რა. ვერდიამ ნახეთ კიდე რა. კაი კაცია, ჯიგარე კაცია. ჩიკას ავწევთ საღამოს და ბერდოს. და ჭიქა წყალი მწყური. დაჟე იმის გარეშე მღერით. მე არ მღერი ის მამა. აკაპელა ზღერიც. გოგო ღვინო მომიტანა და რა ყოფილა გურია. შევხედე და ელდა მეცა და განასადმე ვიჩქარი. აგერ ახლოს დაბძანდიო და გამომიღო ჭიშკარი. შენი გაღიმება ჩემი სიხარულია. მომეცი ნინძინარ ნინი ვაჩვენოთ კადრში. აფე ხვინავს ერთი. აფე ხვინავს ერთი. ხვინავს? ვერ ვიწინებ. ისეთი გზა მოვირყიე. რატო არა ძალიან კოშკი და ძალიან კარგი. შაფიორი მაგარი გვყავს არა. ძღოლზე არ ვამბობ არაფერს. რო ხედავ, აი ეს და დადიო, ეს უნდა დადიოს მაგარი. თამარ გავაგზავნე ცხეთაში. და ის ბიჭებსაც რომ დაუძახო თუ შეიძლება. თუ შეიძლება აეროპორტთან რომ დაუბრუნდეთ და პირდაპირ ნატახტაში ჩაუფრინდე. მოდი. დააბურეკოთ მერაბის. ლუდი თუ მოაქვს? ლუდი თუ მოაქვს მე გითხარი. აეროპორტი ხო გვერდით არის. ორი ოციანი მინდა გაროჩე. ერთი გაფილტრული, ერთი უპილტრო და ტარხუნას კი მონათი აი ოციანი. ჩავფრინდეთ და ჩამოფრინდეთ. აა მასე არა, ჯერ ლუდი და ლიმონადი და მე. რაღაცა ჩამოფრინდეთ. რა ვიცი. ლუდით ხელში. აბა წამოვენოთ ანას. თან ახლა ჯერ ხარ ნორე. ლუდი ორი ბაჩონგა ლუდი, ერთი კი, გაფილტრული. ბაზარი და არა. ერთი ბაჩონგა ტარხუნას ლიმონადი. მე კარგი. აა ჯერ ჩამევიდეს მაინც და ჩაგიყვან და პირდაპირ კასტრიდან ნალიე გინდა. მე ეგრე მას მევდა ხოლმე მამა ჩემი. ესახე უნდა და მე ჩამოასხამდა მეუბნები და მე რომ ჩამოასხავდნენ იქა. აუ შე მაგარია წაი ნაწარმელი შლანგსო ჩაყოფი ტარხუნას ლიმონადში და ხუქ ჩა. მე არ ვიცი სალომე სხვა. აბა რა რა ვიცი. გადაწყვიტეთ მომღერლებო. რო ის მას ამ სიმღერები შენ იცი დაუვარად. შენ აკავავებულ არა გზერგა ვისი მოცურავს თამთა დარდი მასწავლებს შორის ასვლა ემაგდა ფლის ფერთოთა. მოვედით აი ასეთ ხედზე. მანქანაც უძროს მოვიდით. და აი აქეთ არის ძირძველი ტაძარი. მხედავთ მანქანაა ერთი. სალომე იცნობ? რაინი გაიწიე? ფოტოს ვიღებ. ძალიან ჭკვიანი ძაღლი არის. ოპა. ასე ტყვი ღირდა გავლილი გზად. კი. მადები შია რა და მწყური არა. ეჩი იმენა მარტო ძაღლთან ერთად ფოტოებია, კაი რო. ორგანიზმში წყლის დონე აღარ მაქვს. ვაფშე. ძალიან მწყური. ნინი აქეთაც გამოგხედე ხანდახან. მეცა მარტივი არის ფოტოსესია. არც ისე. დამღლელი. ცოტათი დამღლელი მოდელები მყავს. ზოგადად უფრო კარგი მოდელები მყავს დღეს მყავს. არ ვიცი, მაგრამ კარგი ფოტო. ნინი მიდი. რა? მე არ მიხშენ. ანას. მომე. ნიკო. წავედით? სონია ხალხო. ავაჩერებ. გაჩ. ავაჩერებ და მაყო. თუ არ გავაჩერებ. რემენი რო გადაიხს. მე ნოე გაი. ხო იცი რომ გააჩერებ დალებს? კიდევია ძალიან. რა, ცოტა საშუალო მასე რა. ნოე რა გინდა? რამდენი შოთი? სამი გეყოფა? არა, არ ვიღებ. პირველი დღის საღამო. ჩვენ გვაინტერესებს ბატონო ნოე. გცალიათ ინტერვიუსთვის. ცოტა რომ დაიხაროთ. დღეში დაახლოებით რამდენ შამპუნს წვაწყიდეთ? დღეში გამოდის ასე 70-100 შამპური კაროჩე. და იცით რამეცაც ბათუმში არ გქონდათ მუშაობა თუ სომხეთში არა? რატო დაიხურეთ? ბათუმში არ არის მუშაობა ვაფშე. ბულვარში რაც აგვწიეს მის მერებს. თქვენ გასინჯული გაქვთ ალბათ ამ ბატონის მჭადი და რამდენ მწვადი და რამდენად გემრიელია. აი მჭადია. მე უწერ ნოეს აქამდე გაკეთებულ მწვადებს 6 ქულას და დღეს ველოდები რომ გაზარდა. აუ, რაც უნდათ იცინი, ვერ გაზრდი. თქვენ რომ იცით ნოეს აქამდე აქამდე მე ნოეს მწვადი არ გამისინჯავს. კი, კოლეჯში გასინჯული გაქვს. ჩემი არ იყო, ჩემი არ იყო. აი ესე აღარ ეგ ჩემი არ იყო, იმენა ჩემი არ იყო. უმი იყო თუ ნახშირე ვჭამე? მარილიანი. მარილიანი. ალბათ ერთ დაჭერზე მეტი არ ვჭამე და ამიტომ უი მე მაქვს ჩემი მიკროფონი ბოდიშით. მე ისე მშია. მოტივაციას მოგცემ და 10-დან 8-ს დაგიწერ კარგი. კი, მორს გაპატიებ. კარგი იქნება. მეტი არ გადავიწავით პირველ რიგში. ნოეს განვითარებას მე მწვადე. მე მწვადე ნოე. ესე კი გავხარ რაღაცა თურქ მე მწვადე. თბილისში არის დიდი დახი, მე ბოხორა დახი და რა ბათუმში გაროჩე და გაუმარჯოს ჯამო. გაუმარჯოს შემოკარგო. რა ნოეს განვითარებას მე ახლა გამარჯოს რა შევ. არის მოვიტანე ქეთი. შალი მინდა. ნოე შენ ტრაქს იღებს ვლოგი. და მაგაზე კარგი ტრაკი სადაც ის ნინის ავსად ნოეს ნოე თუ გინდა იმას დავადებ წრის. არა ეს არ მოყავს. გაგიმარჯოთ მეგობრებო. აუ მე არ მოწონს ჩემი ადგილი რაც ხა ეს მოგადაჯექი. ეს შორსა. რასთან შორს ხარ გოგონა? ძალიან. ყველაფერი. კი, მოგეწონაო. რომელია საათი? რომელია საათი? 36 საათი არ მეძინა, ნახოთ რა მეხა ხარ. რომელი საათია? 10:10. აი ზუსტად. წავა. ხო. აკაკუნებენ. ეგრე არ ვტირი მე შენ როგორ ტირი. მე როგორ ტირი რა იცი შენ. ჩაგირთო? მე მაგ ჩემი მეგობარი მომენატრებ და ჭირდებოდა გაიგე. რატომ იღებს ეს ბიჭი? არ ვტირი. არ გიღებ არა. იტირე რა. გამოიჭრე, კაი იქნება ვიდეოში. აი კახა დავითხას იტირე-იტირეო და ქუკი რა იყოს თავიდან შენ. ჩემი ტირილი. აუ ისე მართლა შეწვავს. საგარსი რა მაგვერჩა. ბიჭო რა გინდა? იტირე რა. რატომ დავიტირო? ჩემი ხათრი. შენი ხათრი რომ მაქვს საიდან დაასკვენ. არ გა? აპექტიკა. გულში შეიჭრე. ამი მე კარტი მე ხო ვიტირე დღეს და რატო არ გადაიღეთ? როდის იტირე? მზისკენ დამცამა რომ ატირა. აი ხო ტირილია. იტირე გო. აბა მეც არ ვტირი რა გინდა. აბა რაინი დაიწვი შემახედე სახეზე. ჰა? ის მართლა ტარაკანა როგორ ეგრევე აქედან მივზავოდი მარკეტში. ხო, გეყოფა ჩხუბი მე მგონი ორ კაცად უმეტეს ცოტა. მინიმუმი შესრულებულია. ორივე ტოქსიკურია როგორც ჩანს. იმიტომ რომ მე კარგი ადამიანი და მიხვდებიან ამ ვლოგით მინდორია. მეუბნე. ვიტყვი. გისმენ. მაინც ვერ ავიდა. ერთი საბა და მეორე ჩემი შეყვარებული. კონკრეტულად რომელი? ერთზე მეტი მაინც მყავდეს. უნდა გყავდეს ესე ქალს 10 მილიარდერი. ოი. მეგობარი. შეძმა რა ემსახურებია. მართლა ხვიჩა ასე ამბაძე. 100 სტუდიო. რამე მაგათ 100 სტუდიო აღარ აქვს? თავის ძმა იღებს კიდე თუ აღარ ეს დამო. ტრაკი რო აქვს ნომერიდან 100? რა აქვს? ტრაკი აქვს ნომერიდან. ვის ვარ? ტრაკი? ხო 100. აა მაგ აი მე მეც სონგებდა. ეგრე როინისაც აქვს, როინი დელი დელი. არა, ბეყე ბეყე ბოლოკი. ბეყე ბოლოკი. შენ ძალიან უშნო კადრებს ჩაგისწორე ლოქში. ძალიან უშნო კადრებს. პირში შეგიყვანა კამერა. არა, კაი იყო ბეყე ბოლოკი. მოანათე ვერ ვხედავ. მე რას გასგე? რას გეუბნებოდი რა და აა ბუბი დააკეთებ და არ აა ნახავ შენ. აი ბეყე. ნახავ, ნახავ. უჰუ, დიდი ხანია უჰუ აღარ ხარ. არა, ცოტა შორის უდუ? უჰუ უნდა დავიბრუნო. მოიცა, ნუ ეს რა იყო. უჰუ და მერე უდუ. აუ სალო სალფეთქი მომე. და ეხა ცოტნო თუ რაღაც ეგეთია. ცოტანი არა, ისა გოჩა. შავს ნიშნავს. ხო. ნოქთ. ხო, ანუ შავი ხო. შეჭება გააგდე ვაშნა. ის გვაბულინგებს. ადე ეს მოიგო. მართლა ეგეთია, ყველას გვაბულინგებს შეფარველად და მერე გამოდის რომ მე ვარ ბულე, როინი? აუ, მამას რომ კახეთშიო ბროწეულის წვენი წვავენ მწვადსო რა და კამერა მოზუმებული გაქვს ხო იმენა ჩემ არა. სახეში. აუ ეგ ძალიან და ისეუნება რა ქვია, ნოეუბნება რომ ბროწეული წვენით რო შევწვა ამათთანო. ამათთან არა მეტი ახელებთან. ახელებთან თქო. ჩვენს მეგობრობას საბას თამადობით? ხო, აბა რა თქმა უნდა. მაინც ვკიდი ვართ მაგას და მაინც არ უყურებს ამ ვლოგს. ვაღიარებთ ამ არ უყურებს, ერთითვე გვაჯვავს ეხა საკაიფოდ ხო იმენა. არა, არ გვაჯვავს, პირიქით გაიბუტება. ხო და გვაჯვავს. გაიბუტება, არ გაიბუტება. თქვენ არა და ახლა მეიწერება გიჯვება. ჯვისერები მოსწრებაში. აი უყურებს ახლა ამას. არა, უყურებს აბა. კაიფსო. გამომჩ. არ უყურებს იმენა. გამარჯოს. გაუმარჯოს ჩვენს მეგობრობას 19. საზღვრება. ტკბილი, იმიტომ რომ ასაფუ აი აქ იმენა ამ რაღაცნაირად სასმელია რომ არასდროს აღარ დავლია. ხო იმის კი არ დაგეთ რა დროს მაშინ. საიდან მოაქვს? მე თავიდან მოგიქნა ეს ტკბილი. ხო და გითხარ არის არა გითხარ. არ ვიცი. არ აი მინდაო და. გეფიცევი. მაგის სახეზე ამ გამაწითლებს. ხო დგებით 12-ზე, კაი. აუ, კაი, პირველი იყოს. მე არა ურევ. ნენა ის ტკბილი მაგრამ მე ყრალები ხარ თვით ყრალი. ხო და შენთვის? ანუ მყრალი გვიყიდე? აბა ახლა ყრალები ხარ. ნინის თვის უნდა გეყიდე ხლებნი დარი. მარტო მაგას ვარ. ორლარიანია ხო რამე? რა წინა დღეს რა ვსვით? არც ვიცი სახელი. იაფი ერთი გომი იყო. ერთი გომი იყო 4 ლარად და მალადეს. ატმის ჭაჭას როცხა აღარ სვამთ. არა 4 ლარში გომი. ის გელას უყვარდა. 4 ლარში გომი შევაგენეთ და გელას არა საბას უყვარდა ატმის ჭაჭა. აა მაგით რა ის გავიტყვა, არა, შენ მე მეგობრებს რა უყვარს. ყოჩა, კარგი შემოტევა იყო. ასე დაივიწყე შენ მეგობარი. დღეს აქწოები. აი მე. აი. ანუ რა ქნა? რაღაცას აბარებდი. კი ვლოგისთვის ვიღებ. ჩაი ერთი. ადურებდა. არა, ხო და მაგიტომ მივდივარ რომ უთხრა რა ჩაი გინდათ და ვის გინდათ. ვინა მახაი ჩაი რაც უფრო მიზან მე თუ შეგა. ყველა სტომებია ჩემო რო ვინ ჩაი. ჩვენი მაინც არ არის და ხუთი ჩაი გინდა ესე. ესე. ეხლა ამ ულამაზესი ხედის ფონზე უნდა ვისაუბროთ. აბა ნოე, როგორ შეაფასებდი? ცუდად ნათქვა პირველ ღამეს სვანეთში. კი, კმაყოფილი ხარ? ქეთი თქვენ? მეც გავერთე. მე ძალიან კარგად გამოვიძინე გენაცვალით. ნინი თქვენ? როინი ერთი წამი დამეოდე? შეგაფასებინა უნდა. როგორ შეაფასებდით? ჰა? ახლა ის მეზინა დავარტყავ რაწყას. რატო დუმხართ ყველა? ახლა დავარტყავ რაწყას არ მეზინა ვიტყვის. მე ასე შუაში რატომ ვარ? მოდი. ვლოგს რატო არ იღებ? ვიღებ. აუ. ეხი მი განკალებს რომ. როინ დილით რას მეუბნებოდი? მე შენთვის ღამე მიკადრებია, იმფერიაც მართალი არ მეთო იყო. დამშილა არ მიყვა არ მინდა. აჰა, როინის აქ უნდა ავშალდეს. არა. ვა. შუყოთ იყოს კაი ჩემ. იყვანეთ იმის. რა არის ლამაზი? ხედი იქნება უკან ახლა. ვიყავი და დიდი ვერაფერი. რატო დავჯექი ბებოს და რა დიდი ვერაფერი. რა არისო? ერთხელ ჩამევე ისვანეთში და დამტევე მგონი ჰაერში ახლა. ტელეფონის გადაგდების მაშინია. აუ ტელეფონის ჩემი თავის გადაგდების მეშინია ტელეფონს არ გავარტყი რო. შენ გადაგდებში. რო აი ეს უგაწყდეს. რა ვიცი. კაი შეჩემა საქართველოში ვცხოვრობ რაცხა ეგ. რა გააჩერა აქ ტილს როგორც ვალებში არიან თა. ბიჭი და სწორი. ჩვენ ვტკბებით სვანეთისა და ნოეს სილამაზით. და მომწონს. ეს იმენა გოგალო ვარ ასე. შემომხედე. და ვფიქრობთ ნოე როგორ ჩავიყვანოთ აქედან, იმიტომ რომ ამოსვლა ძალიან გაუჭირდა. ფონია. მართლა გადამიღეთ ფოტოები. გადამიღე რა გადაგვირეთ ემას ფოტოები. ერთი. აი ძალიან კარგი გარემოა და მომწონს ეს საბაგიროები. მე ვფიქრობ, რომ კიდე მოვიდეთ. არ გინდათ? ყველას რომ მოვიდეთ. თუ ბეყეთ რა. Sorry. პირდაპირ შემოვაგრევეთ. ხო, გადამიღებთ. აჰა. უნდა მივიდე, აქ მე არ მომაგორდი. აქედან რო გადაიღო. როცა ამ ფერი ამბები აზმა და სამ კვადრატ საბაგიროში იმდენი ფოტო აგვერა დაღებული, რომ რა ვიცი. არა, ეს კაია ბიჭო. ო, ტელეფონში არ დავაჯდე. ვერ ვიღებს ალბათ. დავაჯდა მაინც ტელეფონს. ეს კაია ბიჭო დახურული რაღაცა. ის ღია მაგარი. არ მინდა როგორც არა, ერთი ქსი. პროსტა აქ აღარ. როცა ეხ ვიჩა ასამბაძე იღებს. აქედან იტოები. სალო მაგით. იმიტომ რომ ახლოს ხარ. წასვლის დროსაც. ისე სხვადასხვა როი დამავიწყდა და ასე ვიღებ. დამავიწყდა და ასე ვიღებ. და ახლოს გეუთა ვინც ახლა. მე ისა ჩემე იქ. აი, ჰეშტგი არის. ჰეშკილი კეთ არის ესე იგი. 1 საათი და 15. ხო და აი ჰეშტგზე დავიდეს მან. მანქანით ავიდეთ. ჯობია. აუ რას ზარმაცი ხარ. ხა და ჰეშკილი. არა. კაი ბიჭო, საათი და 15 4 კილომეტრი. კიდე აქ ამოვიდა, კიდე წაიქმები. არა, ყველაფერი. ჰა, სალომე, შენ ქონდეს მაინც იმდენს ლაპარაკობ, ვერ გაჩერებთ. აა მე ხო? ვერსად ჩიტის ჭიკჭიკი ვერ მოვისმინე შენ რო არ ლაპარაკობდე. აქ შევდივართ იმისთვის, რომ ნოე ისე მოვიშოროთ. ყვალი არსად დარჩეს. მიკროფონს თუ არ დაიჭერ შენი ხმარი. მე მაქვს მიკროფონი და ვისაც უნდა შემიძლია გადავცა და მე არ გაორმაგება არ შემიძლია, იმიტომ რომ როინი არ მომცემს მიკროფონს. ნუ აი სვანეთში უმაღლეს წერტილას ვართ ამოსული და სტეფანო უკე ის გოგო ვინ იყო ვერცანი? ნაზი მეიქაპს რო უკეთებს ბათუმში ყველას. სატამდე შევიდეთ უნდა და რამდენად სანდოა როინის გავყვეთ აქ. აბა მითხარით მეგობრებო. ხალხი მე დასთან ერთად ტვიში არ შევიდა. აქ ბილიკია შուն. როინის შევყავართ აქ, იმიტომ რომ მერე ჩვენგან მოამზადოს. დღეს ჩვენ დიდი ალბათობით ნოეს დავაძინებთ ეზოში ძაღლებთან, იმიტომ რომ მან არ მისცა მძღოლს დაძინების საშუალება. ჩვენთვის რადგან ჯანმრთელობა და უსაფრთხოება მნიშვნელოვანია, გვირჩევნია ნოე დაგვაკლდეს, ვიდრე ოთხივეს რაღაც მოგვივიდეს. ნოე წადი. საბაგიროდან ხო არ გადავა. უი, კარგი იდეა ღია საბაგიროდან. ან დახურულიდან სანამ კარი დაიხურება. ისე იმ ღიაზე ერთი ხო არ გავხსნათ. არ არის პრობლემა, შეგვიძლია, მე არ მეშინია. ვისაც ეშინია საკუთარ თავზე თვითონ ინდარდოს. მე წამოვალ მართლა. აუ მარტო შენ მარტო წამოვალ. გაგიჟდები. ვერ ჩამოხვალ? მე მარტო შემიძლია დავჯდე. ძალიან ჩვეულებრივად. აუ ძალიან კაი. მე და შიზიკი ვიქნები მარტო რომ მაგშოვი. ისედაც არ ხარ თლად აუ ქეთი დადე ნორმალური. იმაზე შენც რა. ეგერი იმაზე შენც დადე იქ. დადგომა რა. ეგ არ ახვიდე გეხვეწები ახლა. ავიდეთ, კაი ფოტოები გამოვა. აუ რა ლამაზია უბრალოდ მინდა რომ დაგორდი. გადაგიღო ლამაზი ფოტოები ქეთი. არანაირი ცუდი განზრახვა. როგორ გეკადრება. დე ხომ ხედავ. არა ხომ გესმის დე დიგო. ამათ აბარებდი ჩემ თავს ხო? სალომე გვიმღერე რამე დღეს. მღერი. აი აქ კარგი ისინი რა. ახერა მთა. ასეთი მთები ხულოში. კავკასიის მთების შვილო უღალატო სვანეთო. აუ რა ლამაზია. იქით რო ავიდეთ სადმე, შეიძლება იქით უფრო კარგი. ყეში. აუ ეგ ნახე სად არის. სად? იქ ღრუბელშია ნახე. ავიდეთ გინდათ? არაფერი რთული ასასვლელი ბილიკი არაა. ის რომელია ეს აუჟბა თუ შხარა? ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, მთების გარჩევის პრობლემა გვაქვს, ვერც მყინვარებს ვარჩევთ. იმ ქალმა იქ მითხრა რომ ერთხელს და ინახავთ, მაგრამ არ მახსოვს. მდინარეს თუ ხედავთ, ნამდვილად ენგურე იქნება. არა, რატო აქ სხვა მდინარე იყო მერე. ეგეც არ ვიცით ნამდვილად რომელ ეგ მდინარეს ბოლო სოფელი იყო. სალომე შენ მაგ რამეს ხო არ ლაპარაკობ? არა, ვილაპარაკე. კარგი. კი, აი, გამომყევით და დღეს ვნახოთ. გამომყევი მესტიაში. ჩვენ გამომყევი აჭარის პროექტით ჩამოვედით მესტიაში და ვნახავთ დღეს ძალიან ლამაზ ბუნებას, რომლის ნახვაც ალბათ სვანეთის გარდა არ შეგიძლიათ არსად. იუთუბერები არიან. კი. კი. მე მყავს ორი გამომწერი. იქით იყვნენ ქალები და ჩვენზე თქვეს რომ მე მგონი იუთუბერები არიანო. იუთუბერები ვართ ჩვენ. სალიკო ჩენელი. არხი მოცვი გამეიწერეთ. არა, სალკას ჩენელი არის ჩემი. წალკა. მეგობრებო, მე მონაწილეობდი პროექტში, გამომყევი აჭარაში და ამ ზაფხულს გადავწყვიტა. მეორე პროექტშიც მიმეღო მონაწილეობა. გამომყევით მესტიაში და ვლოგის ბოლოს. ვლოგის ბოლოს მე გადავწყვეტ, რომელი პროექტი არის უკეთესი და სად მიიღოთ მონაწილეობა. გამარჯობა. შეუვარდება ახლა ამას. ერთი წამი. და დაელოდეთ შემდეგ ვლოგს. მოცვი რა, ბლუბერი მე დაბალზე ვდგევარ, მთლად ესეთი დაბალიც არ ვარ ნოესთან შედარებით. არა. ვაფშე არ არიან დაბლები. დაბალია. ვაიმე. მე ვარ მაღალი. Like it. ოპა. ვლოგი რო ასე იწყებოდა შეიძლება ამ ოპად. ექსტრემალური ხოხი. გოუჩერე როინი ვერ დაიჯა, გოუჩერე. როინი დაატრიალე. ადრა. კი. დავაი ჩემი დათო მინახე. დავაი. ეს სულ თქო. რამე სევდიანი მუსიკა ხომ არ ჩაგირთოთ? როინი, გადი, გადი. როინი. ქული ბუმ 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 ფეთქავს. ისე მაგათ ახლა არ დაატრიალებს რომ ქერას. ეს რო ბზრიალებს. ქვასთან რაც ხარებს ხეთქავს. ქული ბუმ ბუმ ბუმ. გამარსა მოლოდინები. მაგარია. გაერთეთ. იქით რო გამეჩერე კარგი მზეა და იქით რო კარგი ფოტო. რომ გადახვალთ გაუჩერეთ. ეს არ ჭირდება სალომე ტრიალი. ვლოგის კადრები გვინდა რატო? ახთავანდი. ოი, რას გონი? ნუ აქანავე რა. ეშია მე იყვანეს იმას აქანავებს. როგორ როი? როგორ მოგწონს კონჯალი? იცი რა. ამპლიტუდა. რუი ჯობია ხო? Wait, hold on, wait. 3, 2, 1. Hey there, Delilah. What's it like in New York City? I'm 1,000 miles away, but girl, tonight you look so pretty. აი, იქით ჯდებოდი მეგონი. აი, აქით გადაიწაირეთ. ძალიან კარგი ინტრო. ვლოგი. მოკლედ, ეხლა ვარ ჩვენ ჰეშკირის ქოხებზე და ინტრო გადავიღოთ და ეებს. ინტრო გადავიღოთ, მიდი. გადაიღე. კავკასიის მთების შვილო უღალატო სვანეთო. კარგი ინტროა? მოგეწონა? სასაული. აბა რა გავდავიღოთ ინტრო. აბა რა ვქნა. არ ვიცი მე ამას ხომ. მისალმება და არ იმოცვი, ასე არის. მოგესალმებით ჩვენი პირველი მოგზაურობიდან. პირველი. და შემდეგ მოგზაურობაში აი აქ იქნება დიდი ხაპერი. აი წინა ვიდეოში თუ გადახვალთ, ნახავთ ანათებს თან. ყველა რუჩი ანათებს თან. ამიტომ წინა ვიდეო ნახეთ. ჯერ უნდა დაიწყოთ ნახვა პრაღის ვიდეოებით და შემდეგ უკვე შეგიძლიათ სვანეთის ვლოგს შემოვერთეთ. მაგრამ ჩვენ არ ვართ პრაღაში, ნამყოფები ამათთან ერთად. არ წაგვიყვანეს. გამხდები. ასეთია ცხოვრება. ძალიან კარგი ინტრო გამოვიდა. კი, ახლა ის გაგრძელეთ ეშხილ წუხებში. აი, ამ მოგწირთ ყველაფერს, მე გაგრძელე. კაი, ახლა ჰეშკიაზე მოკევი. ჩვენ ვართ ახლა ჰეშკირის ქოხებზე, ამოვედით. ჯერ არ გვშია, მაგრამ ნოე როგორც ამბობს, აქ სადღაც ძალიან გემრიელი კუბდარი კეთდებაო. მე ნოეს არ ვენდობი. წინაზე ვენდეთ ამიტომ უკვე იმედგაცრუებული ვარ და ძალიან კარგი იქნება ეს იმედგაცრუება, როცა კარგ კუბდარს მოიტანენ. აა, ისე გუშინ არ გვითქვამს, მწვადი გემრიელი იყო. ძალიან კარგი მწვადი შეწვა ნოემ, მაგრამ არ მიჭამია. ნამდვილად. ა მე ვჭამე და ძალიან მომეწონა. არა, მე ერთი პატარა მოვაკვიჩე და ძალიან მოეწონა. იმდენად კარგი იყო, რომ იმდენი დატოვეს, რომ ზაღლებს. იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ჩვენ არ ვართ მჭამელი გოგოები და შევჭამდით თითო-თითო ნაჭერს. ზოგადად ვარ მე მჭამელი გოგო, მაგრამ აი გუშინ ისე მე მარტო ნერვებს ვჭამ. მშიოდა. თქვით აბა რამე. ახლა აქ ბალიში მომწაღმი ერთმიცა, მარტო აი, რა შენ არ გაძინებთ. არ დავაძინებ თქვენზეც ცუდი. აი, ისე ხო. ნოე ბალამუტა, დუბლი პირველი. მე უნდა დამაძინოთ პირიქით. ერთი ის დიმიტრი ტუჭივარა და ჩამს ვიჩიანა. ოჭივარა რა თქმა ის აბა რა ქვია იმას ბაღანას. არის ბავშვო დადის და რა ჩავერთო. აბა ის რა ბაღანას რომ აგდივენ. მანეჟი. მანეჟი დამიტრიეთ, კაროჩე. სხვა მიკროფონი გვაქვს აქეთ. ესე ანუ ნოემ კითხვა კაი კუდარიო მარს არ დამინახე სად მე რამე კეთდებოდეს არა, აი აქ რესტორანში ალბათ. არა, დილას რო ვსხლავდი, ვიღაცამ დაწერა რომ კაი იყო და რა ვიცი. საცხენ მაქა. ვოიპე, ალბათ ნოემ სკროლვის დროს კუდარზე გამოხატა. ვენდოთ ნოეს. აქაური ელარჯი არ ვჭამოთ. აი. აქაური ელარჯი? არა, თაშვიჯავი. თაშვიჯავი. ბორანო მაშინ. კარტოფილის ბორანო. კარგი ბორანო იმა ჭამა ნახე რა ხედია და. ეს მერე ჩასვე მეთქი რა. ა მეს მაგ გადაღებული. ძალიან ლამაზია. ის ამან გადაღებული 10-დან. აი ქეთიმ კარგი რაღაც გადაიღო ვიდეო პირდაპირ რო ვიდეოსი. ბო. არ შემოდიხარ? აქაც ნოე. აუ რა ლამაზია, ძალიან ლამაზია. აი საშიშ ფილმებში რო გზა აერევათ. საშიშ ფილმებში რო გზა აერევათ და რაღაცნაირ მონაკვეთზე შემოდიან, ზუსტად ეგეც მონაკვეთია. ძალიან გრილა. მომწონს. ნოე, დუბლი 2 სულს რახათი მისცა. მაგარი. ძალიან კაია. ჰაერზე როგორ ხართ? ნოე ისეც უმაღალზეა. ნოე რომელია შუათით? დავაი. ბერმუდოვი. ისე გავედი. ეს ბერმუდ ბალამუტოვია. როინ ერთი ფილიალი აქაც კიდე არის. ერთი ვინც არ გიგონა მას მე და მე ხოლმე მაქვს მეტყვი. სად არის არა დაჯამო? უნდა არა, რა თაშმიჯავდი არა ამას ხო არა. აქ რა სახი გაქვს. სვანური კოშკის სანახავად მივიდივართ ეხლა. რა ჭის ფაბიოს? ო აი ნაგეთები გია ის. ოშურელი ხარ. აუ საცხან და მოვჯდე მაგრამ კაი. აქ არა ოღონდ სხვა საცხან ვიცი. ჩვეულებრივ რაღაც. ეს მართლა კოზაა. და არ გადავარდე. ძაღლს ეს ბუხუნას რო უღოთ. ამას ვინმე ვი. ხალხს რა გჭირთ? ჯიბე გააღეჯე. აი დებილი ხო ახლა ხერხემალია ვიღაცის ბიჭო. ახერხემალე ბიჭო ეს არის. აჰა პირველი მალა, მეორე მალა. ავჩარგისა. აძოვერზე. ადი. ვიდეოა. ვიდეოა. იმან თქვა რაც უფრო ადიხართ. რაც უფრო ადიხართ, უფრო გერხევათ. იმიტომ რომ ვიწროვდება კოშკა. ოშურალი ხარ? ერმეტები ამაში. დაფუზი რომ ხარ ბიძა. აუ მართლაც. აი ბოთლი მინდა დააგდო ახლა თავი არ მოგეუტეხო. ერთი მაგდენია. რა კაია სიმაღლე ხედავ. კეთილი მე რა ნაბიჯი მესამე კიბიდან ამოვადია. პირდაპირ ამევიდა. მიდი გაფუს. მინდა ვიყოთ ეს. მაგისტრაქს უკვე ერთი ოჩი გადავუღეთ და ე იმენა გაგვაჭირდი რა. ოი პე ჯო. მე პროსტა ჩასვლის მეშინია უკვე. რატო? არა, ჩავადგათ ჩვეულებრივ. ისეთ მომატრიალებ თუ გინდა. როინ აბა თვალებში ჩამხედე. ასაბობაც დასრულებთ, თქვენ რა გეკუთვნით? აბა აბა, მეგობრებო, მოგეწონათ კუბდარი? 2 საათი რომ არ ველოდოთ, კარგია მყავ. ნო, ჩვენ? დღეს კუბდარი 10-დან 10-ია. პური არ გვაქვს, თორე აი ხა ესე? მიდე. გიღებ. კეთი როგორია? ნო, რა გჭირს? ხახნო რა გჭირს? აი. სვანური ტრადიციული კერძი. სვანური ტრადიციული. ხახმა რა გჭირთ? ისედაც ხომ გაგზელ ამდენი პრობლემა. დღეს პატარა პრობლემებზე ხალხო. შენი მოლოდინები გამიზიარე, რას ელოდები ნოეს ბურგერისგან? ჩემი აზრით ნოეს ბურგერი იქნება ძალიან კარგი. არ ვიცი, იმხელა გამოცდილება აქვს. აისბერგი რო ვერ იყიდა. მე სალათის ფოთლითაც, მაგრამ არც გვაქვს სალათის ფოთლი. აუ, ხრაშუნის გარეშე არ ვიცი. არ ვიცი. იდეა. მე მგონია, რომ მინიმუმ, ოღონდ მინიმუმ ვიძახი, იქნება 7 ქულა. მინიმუმ 7 ქულა, ჩემი აზრითაც ზუსტად. ქეთი, ნოეს ბურგერი რამდენი იქნება 10-დან? მომეცი. მათხოვ. აბა გითხარი. ჩემი აზრით, ანუ 7 ქულა მინიმუმ და დატოს, იმიტომ რომ დღეს ისეთი ხინკალი ვჭამე ხალხო. ანუ მაგას, აი ამ ძაღლებს რომ მოუტანო, არ შეჭამდნენ. მოდი მართლა. ქეთ, შენი აზრით ნოეს ხინკალი ჰამბურგერი რამდენ ქულიანი იქნება დღეს? როგორც ხინკალზე. აუ, კარგი კადრი გადავიღე. აი ფეხები მეკეცება. მეც ეგრე და ვერავის ვერ მივახვედრე ეგ გრძნობა. ზუსტად. მითხარი. კოშკში, როდესაც ავედით, იქიდან ძალიან ისე არა, მითხარი, ნოეს ჰამბურგერი რამდენ ქულიანი იქნება შენი აზრით? გუშინ წვაცი არ მქონდა იმედი. კარგი, მოდი. მოლოდინი არ ქონდა მწვადზე, მაგრამ გუშინაც მივეცი შანსი და მოტივაცია. ან მინდა არა. აუ, მე მოგიყვებით ახლა. დაიჭირა. მე ჩვენ მაყურებელს გამოვუყვეთ. ეწე, ბოდიში. ის. ჩემ მიკროფონში დღეს რომ ვიტირე. ეგ კადრები არ გვაქვს გადაღებული. აუ, მე რატო ვიყავი ჩამოსული? და რასაც ნახავთ ალბათ ის იქნება. ისე ჩვენ წაღან არ იქნება ეგეთი დრამატული რა. ერთი წუთი ჩვენ არ გადავწყვიტეთ რომ ერთმანეთთან უნდა დავლაპარაკებოდით. ხო, მაგრამ მე რა გადავწყვეტ, ვლოგი უფრო გაგვართობდა. ეს ამ ხელა გოგვამ პატარა შკაფში. ასასვლელი საშინლად ცუდი კიბეები იყო. იტყუება, ძალიან კარგი კიბეები იყო, რამდენიმე წამს ჩამოვედით. ძლივ საუძვერი. ქეთის ფუა აქვს. აქაც. ვაი, მე გატოშო. მართლაც. ჩვენ ხარ ისეც. მეგონა რომ ვერ ჩამოვიდოდი და ამ ეკრანით ოდესმე ვინმე. აი ეს რა კარგი ისაა მიკროფონი. მეც მინდა. უნდა დავიმატო. არა გადავრჩი. გადავრჩით. ასე მიხდება გოგოშკური ვარ. ნოე! ამ ყვავილებს ბავშვობაში ვჭამდით. მოდი ახლა ჭამ. მეც მახსოვს რაღაცა ხო, აი ეს არის. შეგერგოთ, ნოეს ჰამბურგერს არ დააბრალოთ, მერე მოწამლა. ნოე ესენი ჭამენ რაღაც ძირში დაგდებულ ყვავილებს. ამიტომ თუ რაიმე მოუვათ, შენ ბურგერს არ დაბრალდება. ხალხნო რა გჭირთ? ჩვენს მაყურებლებს ვანახოთ ბადმინტონის ჩემპიონატი. როგორი უნიჭო ახალგაზრდა თაობა ვარ. შენ თავზე შენ გოგო სად მიყავ? რა გჭირთ? დამრეცე ისიც შენ სადაა? წავედით მეგობრებო. ეხლა მივდივართ სამზარეულოში. არა მიღია, იმიტომ რომ ნოემ შეწვას ბურგერები და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ბურგერების მიმოხილვით, როგორც გააკეთებს ნოე. და თქვენ, ვისაც იმედი არ გაქვთ, რომ კარგს გააკეთებს, აუცილებლად ჩაგიტარებთ რამდენიმე წუთში დეგუსტაციას და გაჩვენებთ, რომ მართლები ხართ. კაი ხო ვხუმრობ, შეიძლება არ ხართ მართლები და მართლა კარგი გააკეთოს. უგემრიელესი იქნება გოგო. აბა, მე მოტივაციას ულამაზესი ცა გვაქვს დღეს, მაგრამ ტელეფონი სამწუხაროდ არ აღიქვამს. ეხლა მოვედით ჩვენს სამზარეულოსთან. ნინი. მიმართე ხალხს. გამარჯობა ძვირფასო გამომწარებო. თემური, საბა, ლუკა. შეგვიძლია ხელზე ჩამოთვალოთ ჩვენი გამოწერების რაოდენობა და სახელები. ჯერ 1 5. არა 5-ნი მარტო ჩვენ ვართ, ამიტომ სადღაც 10-მდე. აქ შეგვიძლია ვჭამოთ და იქ თუ ლომოდეს ხე. აუ, რატო წამოიღეთ ისინი მიკროფონები? ჰა? შემოვედით. ჩვენ შეფს გრიპი აქვს. სამწუხაროდ. და მაწვალებენ და ბურგერებს მაკეთებენ. აუ, ნოე, ძალიან მაღლა ხარ. всё. აი, უკვე დაიწყო გამზადება ინგრედიენტების ჩვენმა შეფმა და ვნახოთ. აბა, ჩამეეთრიე და აკეთე აი ბურგერები რა. საბა ახლა უკვე მთვრალი იქნებოდა და ბურგერს ვერ გააკეთებდა. შენ მის ვინე იმდენჯერ გვაქვს თრალზე ბურგერი აწყობილი. ალბათ მაგიტომ დაიხურა თქვენი ობიექტი მთვრალზე რომ ბურგერებს აწყობდით. არ მე ვოლტის კურიერზე მაქვს შეხვეული ბურგერი, კონვერტი გამოკეთე ესე. აი მე ვოლტს ხარხას დავაბრუნებინებდი ეგრე რომ ბურგერი მომსვლოდა. დავაბრუნეთ. დაშლილი რო დადეს. დავაბრუნეთ. დააბრუნეთ. ვერ მივიდა ალბათ, ხო? ნოე, ეს საზამთრო რომ განიხილოთ. როინი. ეს რატო არ იყიდა? როინა მე რა უტყაპუნა იქ მაშინ ყველას და ასეთი არ მეეწონა. ეს დიდია, ეს პატარა. რატო უტყაპუნა საზამთროებს? არ იყო კარგი საზამთრო არც ერთი. აი ეს აუთფიტი ძალიან მომწონს, მაგრამ პამუები სჯობს. არ ვარ გოდი. ცუდი საზამთრო იყო და ვერ შეჭამ. მომისმენ. მე ჩემი აზრით ეგ მაღაზია დასახულია. 3 დღის, 2 დღის ეგ მაღაზია და დღეს დასახულია. მე არ გიჭამიათ არა, მე კიდე. არა, ვინ საზამთრო იყიდა? შემჭმელი არ იყავით. ვინ იყიდა? მსხალი ვიყიდე. საზამთრო ხო არ გაგის. აი მე ამას ვიწერ, იმიტომ რომ ვუჩვილო სამინისტროში როგორც ზულს მომხმარებლები. მაგრამ კაი არაბები იყვნენ რა ყველა თან მეტოს. მე რა? რასისტი ხარ? რასისტი ვარ. ჩუსტები რო პატარა აქ შეხედე. Sorry, na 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 kinda busy. ნინი, მოდი ვლოგს ვიღებ. ყურს არ გიხვალ მაგრამ. რატო? ეს რა მომსახურება? -5 ეს ორი დღის პურია და უნდა გაგვეხუხაო. არა, ძალიან კაი. უკვე დავაკელი ნოეს 4 ქულა. 4, ოღონდ 2 არა 4. გული ნინი ვიპარავ. წადი. აი რა. კაროჩე. იქიდან აიღე შენს დაჭროს როჭა. თითი აბანავა უკვე მაქვს. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ახლა გვაქვს სამზარეულოს ტური. პირველ რიგში გასქვრაზე არ მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენი შეფი ცოტა ვერაა და არ ყვარს მოწესრიგებული სამზარეულო. აქით გვაქვს აქით გვაქვს ნივთების დასაწყობი სულ ჭურჭელს როცა გარეცხავთ, აი აქ დადებთ. განო გაშრეს. აქ ვრეცხავთ, აქ პატარა ფორთოჩკა ეტა. აუ, ხალაპენიო დავჭო. ფანჯარა გვაქვს ესეთი, ეს მაცივარი გვაქვს ორი, რადგან შეფს ძალიან უყვარს მზადება ნახევარფაბრიკატების და აი აქეთ ვყინავთ. აქეთ უკვე ჩვეულებრივი ყოველდღიური საჭმელი და მსგავსი პროდუქცია გვიდევს. აქ ეგ მზადდება ბურგერის პურები იმისთვის, რომ გაიხუხოს. კარაქი სად იპოვა ბიჭმა ვიღაცას მოპარა. დააფიქსირეთ, გთხოვთ. კარაქის პური. და აი აქეთ ნოემ უკვე დაჭრა პროდუქცია. გთხოვთ გადაიღოთ. კიტრის მწნილი, ხახვი, კარაქი და ეს არის ბეკონი, რომელიც ძირს ვიშოვეთ მაღაზიაში, რადგან საკმაოდ გართულდა სვანეთში ბეკონის შოვნა. ასევე გთხოვთ გავაპატიეთ გამომწერებო, ეხლა ზუსტად ვიცი ვკითხავთ, რომ ცნობილი ახლა აქეთ რო დადგიან შეკითხები. ცნობილი შეფ ნოეს ბურგერებს აისბერგი აქვს, მაგრამ ბატონ ნოეს დარჩა ბათუმში და სამწუხაროდ სვანეთში ვერ ვიშოვეთ, ამიტომ მოგვიტევეთ. მოთა შორის შეფს უყვარს მსგავსი იმით მუშაობა, მოიცა უყურებ ისმეთ. მე მიყვარს ბურგერი. მეთქავს. აი ამ დროს გამოდის ძალიან გემრიელი. მასმენიე ყველა ფიქრი ნანა. მათ საიზამომეტორებ გული ეწება ეს. ახლა მე დამბრალდება გული ბუმ ბუმ ფეთქავს რომ კარგად არ შევასრულე ბურგერი, ამიტომ გამოვიდა ცუდი. ნოე რო მასტერშეფში იყო ეგეც უთხარ. რა? მასტერშეფში რო იყო გასული. ოქროს ტრიაბ კაჩუ. ოქროს პირსა რატო გათიშე? ბლოკავენ საუნდის გამო. აუ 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 აუ. როი, მაგარი რაღაცა ვიქიდეთ ძმა. ეს მაგარი რაც გავიკიდეთ რომ. ვიღაცას ეკნება ზედოზირება. რა საუნდს გამოდამბლოკავ? ჩემი იყოს მაგი მიყვარს გოგო, მე ეს მეტი აი საუსი. გავეკიდე. ერთ ჩემი რომელიც იყო კი ეგ არის. აუ, რა მნიშვნელობაა? რა არის რა? გასინჯე გთხოვ. რა, რა? კიტრი ხო? ამა რა კაიაო დადის და ჭამს. მე რომელიც გავს ეს კარა. რა მნიშვნელობა აქვს? მე დებილი მჟავე კითხე. ჩვეულებრივი კიტრია. ზოგი ხრაშუნებს, ზოგი არა. ხრაშუნებ და უბრალოდ გემო აქვს ჩემთვის ცუდი. ჩვეულებრივი მჟავე კიტრი. გამოდით გარეთ ამ პეიზაჟს გაჩვენებთ მეგობრებო. ამ სივრცეს ერთადერთი ცუდი რაც აქვს და რეკომენდაციას რის გამოც არ ვუწევთ და არ ვიტყვით ადგილს სად ვართ, არის ის რომ ჩვენ ვცხოვრობთ აი იქ რო აჩვენო კამერას, ნახეთ იქით ქვემოთ შუქი რო ჩანს და აი აქ გვიწევს სამზარეულოსთვის ამოსვლა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი სივრცეა და ძალიან მოგვწონს ყველაფერი, აი აქ ზემოთ დასასხდომი სივრცეა, ძალიან მოგვწონს. აი ამას ჩემგან დიდი მინუსი. წამოდით ზემოთაც გაჩვენებთ. ზემოთ ხალხი ეს. მომყვები? ეხლა აქ ხალხი ზის და სამწუხაროდ ვერ გადავიღებთ, მაგრამ ესე შეგახედებთ და გაჩვენებთ სივრცეს, კამერა რო ავიდეს და შეხედოს სივრცე თუ შეიძლება. რომ მომყვები მიყვარს. ხედი აჩვენეთ. გიორგი. გიორგი გიხდება როგორც ოპერატორს. წამომყევით. აი ეგ მინუსი. სხვა მხრივ არის იდეალური ადგილი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ეს კოტეჯები იქირავოთ და ამ კოტეჯების შემთხვევაში სამზარეულოდ ახლოს გექნებათ. უბრალოდ საერთოა და ცოტა დისკომფორტია. 5 კოტეჯი დგას ერთ ეზოში და როინის თითოში დღეიდან 4 კაცი. გიორგი ქვია, იმიტომ რომ როგორც ოპერატორს უხდება სახელი. გუშინ წინ გელა ვიყავი. დღეს გიორგი ვარ. ქეთი ნოეს მიძახის. ნინის თემური მგონი ვარ. ერთი ნოე მცნობს პირდაპირ. აუ სადა ჩამოვიძმ ბაზგამიძებ რა. ხუთს აკეთებ მართლა? იმენას როკიდან ეკავს. მარტო ხუთს აკეთებს ეს ბიჭი. კარგი და მეექვსეც მომინდეს. რა ხდება ამ შემთხვევაში? როგორ? ხუთ ბურგერს აკეთებს და ვაი და მეექვსეც მომინდეს. მე ვიცი რომ ანუ ხუთივე შენ ჭამ და მეექვსე გინდა. ვიღაცის სულისთვის ხო აკეთებენ, საბასთვის ერთი ზედმეტი არ უნდა ნოე, გაკეთდეს. საბასთვის ერთი დავაკეთე. საბა, შენთვის ერთი ბურგერი ზედმეტი არ უნდა გაკეთდეს? რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ კაი და ორი მინდა ბურგერი. საბასთვის ერთი გავაკეთოთ და ხუთად გავჭროთ. მართალია ერთსაც ვერ შევჭამ, მაგრამ კაი და ორი მინდა. ამ შემთხვევაში რა ხდება? ბურგერს ვაკეთებ მაგრად, მართლა აისბერგი ვაკეთებ, არაფერი არ ვაკეთებ, ყური და კოტლეტი გემოდი რა დოუჟე. აისბერგი დატოვა სახლში. ზევით ამიყვანა. თვითონ შესვლაში ერთ სხვა და მე შემიშვი. იმიტომ რომ მე იქ რავს გარეთაც შემცხვა გავედი და იქ მწვადის ხალხი იყო და ვიფიქრე ხლა არ ვეგონო ინფლუენსერი და რაღაც მეთქია შემოვი. არ ვეგონო, მეთქი არ ვეგონო გეი. თუ დაამთავრა აქედან არა მოიღო წყალს გადავიყვნა. სალომე კიდე კარგი ერთი თვალი არ გარჩა. ავაქრე. მე მხელები დაიბანა. მე კი როგორ რა. მე დაჟე ჭურჭელი და ზენოე, მაგრამ ეს არის ბარბარე. რა მინდა ხელის დაბანა? ნო ჩალოკეთით რა. რა უნდა ჩავაკვანო ეს ღვინტი? აუ ჩემ ამ სიტუაში ხო მოუკვდი ცალკე რა. ინგლისში. ლის მენდა და კალი შეტვა. კამერა ეს. ტუტორიალი. ვიდეო. რატო დააგრე? შევჭამ თუ არა ერთ ლუკმაზე. ეს ავიღო? ხო, დიდია მარტო. ხო. რატო იშლება? არაფერი არ ჭირს. მოდით უკვე დაბლ გავაკეთეთ. აუ რო რატო ბარბეკიუ ყავს? ავიღო ეს? მე ვიზავთ ხო დაანება შენ თავს. აუ, ტაფა, გამოცე ტაფა წამოიღე. მე ვერ ვიგე. ტაფა წამოიღე. თორე ბოლი როა ვევშვებ. აუ თავი როგორ არ გამავიწყდა. բայց აჭარულად თავი როგორ არ ხაპერი. ხაპერი, აი დიდი ხაპერი. აბა ისო იტყვა ბარბეკიუს. როი დაასხი რა, ატე კაი, ქენი შენ კიდე ყველა თუ შემოიყვანე და დაახმარე რაღაცაა. ჩემო ფოლოვერებო, შეფასეთ ჩემი მაიკურე. აუთფიტი აუ გუშინ აი ამ სამზარეულოს მეტი შეეფერება ვინმეს აზრით? ქვემოთ? ჩუსტებიც. ვის უფრო მაგარი ჩუსტები ეცვია როიდის თუ მე? არა. ჩემი დაპოსტებია ორიგინალია 80 ევრო. მაინც ვერ დავმახსოვს. გაიცი რა, ჩემი ჯობია. 80 ევროს ფერს თუსში ვერ მიცემ. მოდი ეს ჩუსტები. ეს ცოტი მივიღე თვითონ ამო არა. აი კუმებია. უი, როინი მასა ვიყიდა კარტი, რომელსაც ონუ აწერია. უნოს. ოუ. ტონი. მეგობრებო, ერთი ფოტო გაგიკეთეთ სამზარეულოდან და მინდა განახოთ. ანუ ზუსტად სალომე და სკვიდვორდი არიან ნოე, უბრალოდ სპანჯბობი და სკვიდვორდი არიან ნოე და სალომე. და მე უკვე ძალიან მშია, მაგრამ არც იმინც არ მაჭმავენ და არც ბურგერს. და კიდე დარჩა ალბათ ერთი მინიმუმ 20 წუთი. ჩვენ ძალიან მოგვეწონა ბურგერები, ოღონდ მართლა, იმიტომ კი არა რომ ნოეს უეტენებით და ხოლაც გაგვიკეთოს რამე. მართლა ძალიან გემრიელია, ყოჩაღ ნოე. მოგვეწონა. ცუგას ალბათ მე-6-ს შეხვდება თუ როინი პირიდან არ გამოგრიჯა. დიდი ალბათობით ცუგა მე შევჯერ მე-6-ს და დიდი ბოდიში. რას ვერ გაჭმავ? აუ კაი წადი რას უნდა გაქვს. მაი 100-იანი რანაირად ვიყავ. ეს გვიანობს კეთი თავისი ტრავმის შესახებ. არანაირი ტრავმები არ მაქვს გენგე. პირველად როდის დაგბლოკეს? კეთი იქეთ ბლოკავს. ვიან. არ გვექს. გული გაქვს. შენ უნდა გეკითხა ამ დილიანა ვის დაბლოკავ. ეგ ტრავმა. ეგ სხვისი ტრავმა. კეთი, ვიდაბიეთ ეს დაბლოკე როინი. აი მომსწრე. აბა იაპონიაში მაიყავები ხოთ. ჩვენ იაპონიაში ვართ. იაპონიაში რო ვართ, ის მართლა კაია. რას თუწუნებ ამას რა? მედი ხლუპე. უნდა შეგესრულა ეგ ბოლოს რა. და ვიგუნ. ამ მინუს 10-ს მომაკვირჩე. აბჯიკი დასავსე გულით. რას? იმენა სადღეგრძელო საერთოდ არის რა. მიდი ერთ მოდებაზე რა. შე დებილი ხო არ ხარ ეს ერთ მოდებაზე. ცხელიათ მაგრამ. მომე არ დავხრო. აუ ეს ეი ხარ ბიჭო? არა. მართლა რას აკეთებ? აუ რო იცი მთელი კიდე კაი გამიგინე ფილმი ძმა და ახლა არ კიდე არის, თორე მაინც. შეურაცხყოფას მივიღებდი ამ ყველაფერს მე პირადად. სახის შეხება სახის. აბა რა გეგონა გთხოვ. გამოვადინები გქონდა. ეს უფრო ცუდი იყო თუ გუშინდელი იყო თუ გუშინდელი. რატო იქით ვაფშე? ბიჭებო, რას აკეთებთ? პირველად კლასი მე გავხადაგეი, როცა გარნიეს ბიბი კრემი გავხდი. დაასრულე? ძალიან თეთრი ხარ ბიჭო, შეიზილე, კარგად. აი ესე შრომობს ჩვენი ბიჭი. და ეძებს კადრებს. როინი, სად მივდივართ? რა ვიცი, მე ნუ გადავდით ხოლმე. პირი აქ არაა და გზა აქ არაა. შეიძლება ისეთი გზა. აი ამას რა სენდობით? არა, აქეთ უკვე ბილიკი არა. აი რამდენიც გადმოვიდა. ანუ ტყულა ამოვედით აქ? ვიკარგეთ სამ წუთში. ანუ კაი საწევიდა იყავში. იქით, იქ. აი მოვიდა ვიყო ისე. 28 წუთი იყო. ახლა ნახევარი. რამდენია? აა 38. აღო. რას გვეტყვი სალომე? რა ვიცი, ჯერჯერობით კარგად გრძნობ თავს. მივდივართ ჩვეულებრივად, არც ვქოშინებ არაფერი, მაგრამ ეს რამდენ ხანს გაგრძელდება და მოტივაცია დაგქნება. მოდი ბევრი აღარ ილაპარაკო. ნინი, შენ რას გვეტყვი? ძალიან მარტივი გზა. ძალიან. 28 წუთი იყო. ჯერ 10 წუთია მოვდივარ. როინი, შენ რას გვეტყვი? აა მე მას მეთქობ სენდვიჩები უნდა წამოგვეღო რა. და აქ რო გვეჭამა შია. წამოიდ. რა ქშია ბიჭო? შია. სნიკერსი გაქვს ჩვენ დღეში. სნიკერსი და გამაზოა რომ შენ ორი ცალი ბურგერი გამო. ნოე მაჩვენეთ. ნინი ეფარები. რას ეძებ? რამდენ ხანს გაგრძელდა? სულ რაღაც 3 წუთში. აი ესე ვისვენეთ. იმიტომ რომ ნოე რო ჯდება მარტო ხო არ დავტოვებ. დავტიგებ. უკვე გავბაგე დავტოვებ ბიჭის ფეხის ტკივა. ნოე, შემოგხედე? წავედით ჩადეთ. რამდენ წუთში გავჩერდებით მეგობრებო? ეს მოსახვევით და გავხდები. აბა ვნახოთ, უნდა ჩავწერო. ეს ხო როგორ დავტოვოთ დასვენების გარეშე? მოდი დავისვენოთ, მაგრამ წინა დასვენებიდან რამდენი წუთი გავიდა? შეიძლება არ გასულა წუთი. ანუ ნახე, მე რეალურად დასვენება არ მინდა უბრალოდ. მე? არ კარგ ადგილას არის. აი ვიცი რა მაგარია? ეწყინოს ხო? მე გამაგარს ხო მინდა. მე იცი რატო ვჩერდები სუფთა ერთს. აი ფაქტი გვინდა რომ როინიც ისვენებს. სხვა კი არაფერი. როინი ისვენებს და ჩვენ როგორ არ დავი. შეხე მომეხელიო, ვერც დგება შეხე ბეყე. ნინი გადი რა გთხოვ. მუსიკაზე მეტი რა. ადგომა დაჯდომა. ა მე მთან ხარ. აუ ისეთი კაი. ნიავი ვერავს აქედან მე სიამონა ბეჭებზე. გონი იმ ქვაზეც არავინ არ დაჯდება და ამში. გაჭექი რა კაი თუ ანახე. ნოე რას ეძებს? ასე ვართ კაროჩე. ასვლას არ გაცდიან. ყველას ამ წუთში ისვენებენ. დავჯექით ისა ეს სამ წუთში ყველა სამ წუთში დასვენება შეიძლება. ასე ხომ დავიღლები მეც. ავიჯექით აი მე შეპრიალე კამერა. აი კარგი იყო და ამაზე დავისვენო. როინიმ რა თქვა წერა? რაო? შენ გთხოვს სალამი. რა გინდა? ანუ ვინც წინ მიდის ის ითათხება? რაო რა თქვი? შენ ითათხები ამჯერად აბსოლუტურად რატო არ გიდევს ჩვენთან? მე აღარ ვსვამ მეთქი გითხარ. თქვენთან ერთად აღარ დავლე. აი ხო გითხარ. აუ! ანუ მეც კი მივდივარ და ესენი რა შვებიან? წავედით იქეთ გიყავს. კარგი, წამოდი ჩვენ უკეთესი ის გვექნება. წამოდი. ხო, მაგრამ ყველა აქაა დამანდა. კარგი, მეგობრებო, რას გვეტყვით? გამავიარეთ ნახევარი გზა. ხო და? ერთი ამდენი კიდე და. ჩემი ესაა ხო, ეს წყალი? აგი. მარცხნივ. გემრიელი წყალია. აი ეს ფილტრი. ნინი რას იტყვი? აი ბეშუმში ვართ მეგობრებო. ამოვიყვანე ბიჭები, მეგობრები ბეშუმში. მეც და როგორც ადგილობრივ მოგვითხრეს, კილომეტრი ნახევარი დაგვრჩა ჩანჩქერამდე. დაელოდეთ, გაგრძელება იქნება. მიატრიალება გადაიღე, რა ლამაზია. ეხლა ვართ საკმაოდ მაღალ ტეშორს და ცოტა გამიკვირდა აქ მაღაზია და მსგავსი სივრცე, არ ვალდებოდი. ხო? აი ცივია. მაგაზე იძახდა ზუსტად. მაგაზე ვიძახდი ზუსტად. და რა აზრი აქვს იგივეა ისიც. არა ის არა. ხო. იქ რანაირად მივდივარ. დებილო სხვაგან წამევეით გონი. შენ ნორმალური თუ ხარ იქ რანაირად წამივიდე. ბიჭო, იმენა ჩანჩქერში კი არ უნდა იბანაო. რა არა ხალხი მიდიოდა ახლოს იქ რანაირად წამივიდე. იქ როგორ უნდა მივიდეთ მასე? აუროი. თან გახჩობა ხა ჩაგიყვანე წყალში რა. აუ, სად მივდივართ? არ მინდა შორს. ტრაქში. არ მინდა ტრაქში. იმენა ტრაქში დამოიყვანა როინა. ბიჭო, გოგო, იქ გზა არა. იქიდან საიდან უნდა გახვიდეთ, მაგრამ აინტერესებს. ბიჭო, იქ რა ფერი უნდა მივიდე აქიდან. უგავ ეგრე. ესე გადიხარ, უარესი. და ეს არის 1 კილომეტრი. ბიჭო, 1 ჩავდივარ ბათუმში ფეხით, არ ჯეჯემა. იქნება, უბრალოდ შენ ტყეროა, მაგიტო გეშორება, თორე ესე კილომეტრზე სალამე, აქედან იქ რომ შევიდე კილომეტრია. სა რა სისულელეა. დებილო. იქ რომ მივიდე ხო. იქ ესე რო გადახვიდე კი, მაგრამ წადი რა, ნუ ატრაკებ. აუ, ნოე ატრაკებს სულ რა. მიკროფონებია ჩვენი ხმარი. როგორ არის მე ყველასთან ახლოსო. როინი არის მოეჭველი ბეკე, არასწორად წამოვიყვანა. ბოლო კი. სტანდარტული მდგომარეობა არასწორად წამოვიყვანა. იმენა და. კაცა მაგდავა. აი, იქ როგორ აპირებდა ასვლას ძალიან მაინტერესებს. ო ბიგოი რო ინაია დათმი. ქეთი მეიცეს რეკლამაში არ ჩემ ქეთი დანელია. ამას მოუხსნი ქეთი რომ არ გვასპონსორებენ მაინც და. ქეთი მიკროფონი -12-ზე გადაიყვანე რა იმ წელს. მე რა დაგვასპონსორე რა ნატახტარის ლიმონადით და პივით. ზე აპირიქით. მერაბი, ახლა ჩვენ ამას უნდა ვსვამდეთ? პამ პამ პამ. ეხლა დავსვამდეთ ესეც მე ნატახტარის ლურჯს ან ტარხუნას ლიმონადს. მერაბ, დაგვასპონსორე. თხოვ. ძია მერაბ. თავალიგე უსწოროთ ვარა. მამე გადაგირო შენც არ გინდა? მოვადექით ხიდს. ეს ხიდი პირველად მურვან ყრუ შემოსევებისას დაიგო. მურვანის სვანეთში არაა ნამყოფი, მაგრამ ხიდი მაგ დროს აშენდა. ახლა ყრუ სალომე არის მოსული. იმ ბიჭებს ნინი არ მომტყუები ვართ. არანაირი იმედის მომცემი სიტყვა არ ვთქვათ. მაგრამ ბავშვებმა თქვას 15-20 წუთი ვიარეთ. უკვე ვიარეთ 15-20 წუთი. და ცუდი გზა ამაზე ბევრად საშინელი. ამაზე უფრო წყალში მე ყველაზე ღრმა შევედა, მაგ აქამდე დავსვამდიო. მაგრამ და ფეხსაც ვერ ვითო. აი მე სულ სველი? ა? სველები თითქოს არ ჩანს. როგორც იქნა მოვაღწიეთ. ამოვედით. როი ამოვედით. ამოსვლა არა? აქ ის ყირდა სასველი და ახლა რაღაცა ისეთი რომ შეუძლებელი გეგონა და მიაღწიე მე. ჩასვლის რა ჩავაკაცე. ჩასვლა მაგრამ აი ბიჭო, ავია. ჩასვლა და აღმართი ადვილია უკვე. აქ მაგარი დინება. ოფიტი ბუათი. ნეკა. მე ნეკა. რომ მოიწე. რას აძებ? რაკი! რას აძებ? სახლში დაგჭა? ა? მომეცი ჩემი არის ეხა. ცივა მეგობრებო. ჯერ ფოტოსესია გვაქვს და შემდეგ ვნახოთ. როინისაც კი მოუნდა ფოტოების გადაღება, ხედავთ ხალხნო? ჯუმბერლეჟავა ყავს მეგობრებო წარმოდგენილი. ნინი გვეუბნება რომ მე ძალიან დავიღალეო. გონი ამას ცივა მეგობრებო. იქით საერთოდ ვერ ვიყურებით მეგობრებო. ჩართვა გვაქვს ადგილიდან. აქ ჟურ პაპარაცები წავს და გელა ბარტალაია თავის ახალ რეზიდენციასთან. გელა ბარკალაია. აქა ველოსიპედის ზიპლაინი იქნება ველოსიპედით რა. გადახურული ველოსიპედები იქნება. აი კურიერებს რო აქვთ რა. პირდაპირ ჩანჩქერში გაივლი. მეტი არ ვიცი, ფოტოების გადაღება მინდა ახლა ვლოგი არ ვიცი. ნო მაგრად დაგისველდა ტელეფონი. ნახევარი გზა. ჩამოვედით ნახევარი გზა. წავედით. Are they happy? რო შენი ადგომა უნდა დავაფიქსირო. მე ვარ ნოე ჰაიდამ. შენ უკვე დაღლილი ხარ. მე ვარ ნინი ჰაიკამდე. მე ვარ სალომე ჰაიკამდე. მე ვარ ქეთი ჰაიკამდე. მე ვარ გელა ჰაიკამდე. მე ვარ ნოე და ეს მე ვარ ჩამოსვლის მერე. მე ვარ ნინი და ეს მე ვარ ჩამოსვლის შემდეგ. მე ვარ ქეთი და ეს მე ვარ ჩამოსვლის შემდეგ. ო თავიდან. მე ვარ სალომე და ეს მე ვარ ჩამოსვლის შემდეგ. მე ვარ ყაფუჟი. მე ვარ გიორგი, ახლა. გელა. და ჩამოსვლის მერე. 3 საათის შემდეგ. ჩემზე გაწყვიტე კადრი. აი მეტი. მე რომ სალომე ვარ და ეს მე ვარ ჩამოსვლის შემდეგ, ეგ არ გადავიდა კადრი. მგონი ისე რა. გოიშევ შეგე რა. აუ. რომ მე ვარ მოიხარ შენ გაცრა პარკი. ნოე. გამძრა და დააგდეს მგონი. აუ რა, მომკიდათ კაცი და ეს რატო არ იცინის? აბა რას გაგონებთ? არ ჩააგდა წახვალ და მე შენ გაწახვიდე, შენ ჩააგდე. ვაიმე. არ დაარტყა, შენ წახვალ. მე და ნინის ერთი ლუკი რო გვაწვია ვიხედავ. და მე და ნოი როინის ერთი. მე არა, მე და იმენა ერთი გვაწვია. არა, ზედა სხვა. გასხვა, არა, ზომებია მარტო გასხვა. ამის გახუმებულია აბა? რომლის? რა ჩემი შეკაცილება. ფერი რა შუაში. აა შეიძლება სხვა ლუკის მაქვს. ხო, სხვა ან სხვა ყოფილი. მაგრამ წამი გვერდზეა წასული იმხელა ხარ. და რა განსხვავება იყო ერთი ტონი? კი. აუ, არ იცი რა ის არის. აუ, იმენა. ბეყე. მაგრამ არ მიგაგისრულა. ბოლოკი. ამან არ იცის მე რა მხედაზე მაქვს დაზუმებული. სალომე შენზე ვოიჭვე. რა უბრალოდ ჩემზე იქნება. გაზუმებული აქ. ვინ გააბრაზა ერთად მიხარით? აუ, ეს ძალიან კაი ვიდეო. რომელი? სადაც ჩვენ გვერდით არის და უნდა რომ ჩვენ გვერდით იყოს ფიზიკურადაც, ჩვენთან ერთად სუფრაზე, ჩვენთან ერთად რაღაცა ლაშქრობაში იქნება თუ სადმე წასვლაზე ყველაფერი. დარჩებოდა და დუგრის უნახავ. მინდა რომ იმედი მაქვს რომ შემდეგი წასვლა და მგზავრობა რაც იქნება იქ უკვე მოგზაურობა ჩვენთან ერთად იქნება და ჩვენთან ერთად მოილხენს და აქედან მინდა რომ ჯანმრთელობა უსურვო, წარმატება უსურვო თავის საქმეში და მალე ისე წარმატება მიიღწიოს, რომ ანუ ახლა მეზღვაურობენ ნერევ, ახლა შეიძლება 6 თვე მოგიწიოს, 7 თვე, 8 თვე, მაგრამ წარმატებული კაცი რო ხარ, მინდა 4 თვეც ყოფნის პირველ რიგში. 3-იც ყოფნის. ხო რა და ეგეთ წარმატებას რომ მიაღწიოს, მერე უფრო დიდხანს იქნება ჩვენ გვერდით და მის გარემოცვაში ყოფნას და მის გვერდით ყოფნას უფრო დიდხანს შევძლებთ და უფრო დიდხანს ვისიამოვნებთ მისი გვერდში დგომით. დავლოცავ და წარმატებას. გაუმარჯოს. ნინი, დაუქმნე საფსხი. შენ როგორ დავსვე როგორც კარგად წავიდა, ისე კარგად დაბრუნებული იყოს. ცაბა გაგიმართოს. Love you. როინ ჩაყოლე. გუშინაც არ მტკიოდა. ფოტიანი გადავიღოთ აქედან. ჩვენ უკვე დავცალეთ სახლი. მოგენატრება აქაურობა. ვემზადებით სამეგრელოში წასასვლელად, იმიტომ რომ ბუნდავად მივიდეთ. საჭმელი მოგენატრება კი. ძალიან კაი. საჭმელი არა. საჭმელი არა, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი. გარემოც მომიმაგრება. ჩემი დაიკო მე მინდა გორაობა. აი აქ ვიყავით და აი ულამაზესი ადგილია მართლა ყველაფერი. ყველგან. პირველად გვეძინა გემოზე და აგვაგდო როიმი ყველა. აბა დაველოდოთ ხა როიმს. სალო როგორ მივიდე? მივდივართ. სალმე დაიღალე? ჩამოსვა. აუ არ მოდო ხედავ ჩვენ ვიყავით. ო მართლაც. აბა ხრეშუნი. თუ გავიგებთ. როი. ოპა, რამ ხელა ქვა იყო, რო ვერ გაუწიე? ერთი ამის მოდით ხეკვაში. ახლა სანამ გავხსნი სალოტი. კადრებიც გექნება. ეხლა ჩვენ ვიყავით კაშხალზე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევედით, იმიტომ რომ აი როგორ მისლია, ნოეც კი არ ჩანს. აქ კაშხალია წინ. ნოეც კი არ ჩანს. 30 ლარი ღირს ტური შეხედე წყალს გადავებული. წყალს რით იმას მივენ შეხედე პატარა ბოთლი არ მიკიდეს ესენი 30 ლარიან ტური. იმდენი საჭმელი რომ დატოვე იქ შეუძდელო. წამომიღო ძაღლიზა. მე იმაზე უყელავ მარტო რომ საყინულეში გაყინული ბლინები დარჩა და მინდა. მინდა. აა სალამ. სალამ. ალალალა. ჩავსხედით და წავედით, ნოე ნახე დუქანია. Next station. დუქანი. დიდი. ვერ გავიგე. ზუგდიდში ამ დუქანია. დუქანს და ყველა ფეხის ნაბიჯი იქნება. აუ ბიჭო, ასე ფეხის ნაბიჯი ამ ნიში მანახი ახლა რა. ეგრე ფეხის ნაბიჯზე ვიყავით იქ. ყუვდარს რა გემოქონდა დღესაც აქედან მახსოვს. ზუგდიდამდე 1 საათი მაინც გინდა. ხო და ნახე რომ ვიცოდე სად მივდივართ რომ ბოლო წამზე განუ უნდა გამაჩერო იმაზე გალობზე და შენი ის უნდა იყიდოს ეს ხის არ. აი მაცედაც მოგზაურობა. ლიონკა. ნახო. ესე იგი შევდივართ. აი 4-9 პანამა რესტორანტ. მეგრული სამზარეულო გვინდა და არა. ხო რა. ელარჯი გებჟალია. ჯანსაღი კვება კაფე. კაი ჯანსაღი. კაი მივალ დავნახავ და ერთი. აუ აი ვერ გაიჭიროს ნახავ. ინტერნეტმა და ვნახავთ. ბევრი ადგილია, დიარონი უპირობოა, შემდეგ დიარონი, ხო. ლეთო. ლეთო. დიარონი. აქაც ლეთო. ლეთო ან დიარონი. აი, ყველა აბა. დიარონს ურჩევს. მონიშნეთ აბა ეხლა. კაი წავიდეთ დიარონში. მონიშნეთ აბა. ეხლა ჩვენ ვართ სამეგრელოში ერთ-ერთ ყველაზე ნაკებ რესტორანში, რაც რეცეპტორში ვიპოვეთ და ველოდებით უკვე რამდენიმე წუთია მენიუს. კოტე მოტორსის წარმომადგენელმა მოგვიყვანა. დაგვაპურა. დაგვაპურა რა? დააპურა. უკვე ტიტყნედნენ. აა იცი, ველოდებით შეგვეთას. ერთ ადამიანს მოუტანეს მარტო შეგვეთა ჯერჯერობით. ან შეგვეთა. შეგვეთა შესაც გააჩნია. ამან თუ კიდე გიბჟალიაზე უნდა შეგვეცილოს. მე ამას ბოლომდე ხო არ შევიტან. ოჰო, არა ვაფშე. აი დატოვება უძველობაა. იანინგი აა სალათი. თავიდან უგითხრათ რა ვიღეთ უკაცრავად? სალათი ავიღე ძალიან მსუბუქად, ბროკოლის და ეს არის სალათი. სალათის ფოთლები. საცხარად არის. აუ რომელი ვიდეოები გამარჯა იცი? ისე უნდა ჩაუსვას. ბატონო გელა ჩვენი რო ის მოვა. მაგალითია. გიბჟალია მაინტერესებს მაგრამ. სტანდარტულად დახუნა. ელარჯი კიდე ვიცი მეტნაკლებად. ბიჭო, ამათი კუბატე. ხო. გიბჟალიას მოღამე რა. მე კუპატი კაი სისხლიანი კუპატი. სისხლიანი კუბატიც ვიქნება? რაღაცაც მე რაღაცაც. წვნიანი რა. წვნიანი უნდა იყოს კი. ცხიმი. ეს კი ჟალია. არა ბეჟნა. შეგერგოთ მეგონება ძალიან მსუბუქად იკვებებით. მე მარტო ეს ჭამე და ესეც ვერ გაგვიჭამა ჯერ იმიტომ რომ პოსტოლოდები სხვა ერთერი მიჭავია საერთოდ. პაჩი სხვარი ჩამოათავა იმე. გაბრაზებულები ვართ, იმიტომ რომ უდიდეს მენიუში, რომელიც ჩვენ ავარჩიეთ, მენიუდან როკეტზები ავარჩიეთ, შევუკვეთეთ კიტრი პომიდორის სალათიც. არ მოგვიტანეს, მაგრამ თანხა გადაგვახტევინეს. მაგრამ თავიდან გვიხაროდა რომ არ მოიტანეს. მომსახურებაში 25 ლარი და რაღაცა თეთრები გადაგვეხდება. მაგრეს სერვისი ძალიან კაი აქვს სამეგრელოშიც და სვანეთშიც. ესეთი, ანუ თეფშებს ჰაერში რო გესვრიან. ან ძალიან ისეთი ადგილი იყო. ცნობილი და ტურისტული. აროჩე ხაჭაპური არ ვარგოდა. რუკა ნახეთ სად მივდივარ. პირდაპირ უნდა იარო სულ. პირდაპირ რა, არა, არა, პირდაპირ. ხაჭაპური არ ვარგოდა, გებჟალია წყალი იყო, ხარჩო ძალიან გემრიელი იყო, კუპატიც გემრიელი იყო, ელარჯი კაი იყო, სუფხარჩო არ ვიცი, სუფხარჩო არ ცოტა ბოსტნეული აი ხახვი და რაღაცები დიდებად იყო დაჭერილი და ხორციც იმენა ესე ჩაგდებული იყო. ელარჯი და ხარჩო ხო კარგი იყო. ელარჯი და ხარჩო 10-დან 10. კუპატიც ეგრე. გებჟალია 10-დან 6. ის ხაჭაპური 10-დან 3. და 25 ლარიანი მომსახურება. 25 ლარიანი მომსახურება 10-დან 100. იქით უნდა მოეცა იმ კაცს 25 ლარი როგორც მომსახურებოდა. მაგრამ მე რისთვის ვარ აქ რომ შევამჩნევე და დავაბრუნებინო? ბუღალტერი, ეს არის ჩვენი ბუღალტერი. გადავზადეთ, არ დაგარტყავთ დროინი. დავიდა. აი, წევეი შევხვდებით ბათუმში. ეს რო სხვათა შორის ეჭის ვეღარ ადევს მაგრამ დაარტყა. ააკრებია შეშევა. ნოე, მათი აგიდა 30. ნოე. რას გვირჩევ როინიმ რას დაარტყა ძროხას? ღორს, ღორი არ გვაწყობს. ძროხა გვირჩევნია. აი რაღაცები ჩანან იქით. გავყიდით და ვიყიდით ღორის ხორცს. როინი ცოტა ნელა. რატო ნელა? მიდი როინ. მიდი როინ გაჯლამუნდე. ანუ ამ გზაზე როინის მანქანა. იქიდან მეორე მოდის, აქედან შემოდი რა და დავა. მაგ ზარ არის უტენო უნდა. არა მარც მიდიან ჯო. არ წოდავნე. თან ჩავდე. იქაც თვითგლობას. კეთი ტენა ხელი მოდეკე. ნოე რა ქვია? რა ქვიათ? გვარი რა თქვი? ნოე გადართე რა ქროსპერი მზის გაბია. აუ. აჰა. აი ჩართე. ეს მამუკა ონაშვილი. ეგ ვიცი ძე პირადად ისე. ჯა გრუ პაპა გრუ ჯა ჯა გრუ პაპა ნა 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 პატარა როჩკარა გავიდა მას ვერ შარა ბავშვობა უცებ გავიდა ისები და მე მარა ექსა ჩიკარა როინ ექსას აგ მეიტა ქეთის ალერგია აქვს ექსა მაგრამ ეს ნაკბენს გას შენ რა თქვი რომ ეს ის გულის ვიწარი აჰა ექსიც რა ხარი პანჯარობს გული ხარობს პანჯარაში ჩიდი გალობს მეჩვენება თუ არ გვიბედი ხალობს არ ვიცი ეს სიმღერა აღიქმება სიზმარი მოიღოს მაგრამ რაციოდეს ციდამდე ცვიოდეს აღარაფერს ხალხი არ აშიოდეს აღარავის წრემლი არ ასდიოდეს დიდი და პატარა თვალების გეს ხანი ხანარა ყოველდღეს მოხონდეს ხეი ნოე გადართე რატომ მიშლი ნერვებსა და რატომ პაჭკავ ხელებსა ყოფილა კაცო ეგა არც რუხა არ ჩანს და არც მუღა არ ჩანს ევალოდი რა კიდე პაპიროს მაჩა როინი არ გაერთოს ოღონდ ამ სიმღერაზე ოპა ეხა ავარიულები როინი ავარიულები ჩანებიან ავა ჩვენი სტილი პადერომანია. და დუმა დანია და დუმა დუმა და დუმა დუმა და დუმა დუმა და მადენი რვენია. რამე ვიმღეროთ და რა? ბაზარი არა. ახლა ვიმღერებ უეჭველი ყველათ ა. ჩვენ კარგად ვიყავთ. ეხა უსვინე. აღარ მოგენეტრება. მე რა? არა, ნუ კითხულობ რა არის? აგერ მართლა. ნუ კითხულობ. აი მე დავაი დავიწყეთ. იცნობ ვისი რა არის ესა? კეთიმ დაინახა. კეთი შენ შეხება. აა ეს ხოსათანას. საბა. ეს მოემზადე. მე ეგეთი ბავშვია, ვინც სხვა შაშია. იმა გოგოს იცავს ბიჟა მაფია. მაგას ვიზდავე გამომხე სიტუაცია და პეტრე. სილთან ტრახია. გოგოს დაიგო და აიგე. ბავშვი ჭირდები. სამშობლო. დედაო ჩვენო. გვინდა ეს სიმღერა გიმღერო. შავო ზღვა ცისფერო მთებო სამოთხე მიწისა ქართველო ღერო შავო ცისფერო მთებო სამოთხე მიწისა ქართველო. შენ თავს ვერ ვანდო როგორც თქვა ერთგან ალამ პომ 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 პარამ პომ მე შენთან ყოფნას ოცნებებში ვბედა ვერაც იზმრებს პირველი ლოკაცია ადლია რა გავიც მიმაქვს ხალხმა. ბოლო ლოკაცია იქნება რურუა. ყავაზე დაგპატიჟებთ მეგობრებო. შენ რა გითხარი რა გვიქეც ახლა ჩვენ გვეპატიჟები. იტო კამერა. მე მიხვდით. ხო დილით გელოდები. არ გვინდა მადლობა, წადი, კარგად. მოგწე სახლში რომ მიხვალ. ყალია კეთი. ნახე ყალია. არა. იმედი არის. აუ ჩვენთან უნდა იყო. აუ, რო იმედი გა. რად უნდა? ავადანიოთ ანდა. შემდეგი რჩება ნოე. თქვენ იქით გაგაჭერთ. წაევხიკო. ნოე, აბა როგორ შეაფასებდი მოგზაურობას? კაი ხო პროსტო ღარღალა მყავდა როგინში მითხა ეხი. როგინში მყავდა. 10-დან? 10-დან 6. დილით 7 თუ 8 იყო, 7.5 იყო დილით. 6. ტიპი დაუტოვებს ღობს. კუჩი გაბიკიდავდი მე, აი მეტი სერსი არ არის, წადი. წაროი. აი ჩემია, გაუშვი მე ვიტყვი. ნენი ხელი არ ჩემია მაგილარიანები. რა ლარიანები, 20-თრიანი. ერთი და მეორე. ჩვენ მაგ გაგიტოვე, აბა, გაგიტოვე რა. ადი აიღე ჩანთა და წაეთრიე. რა ლოხია. ერთი ცალი შეგდება ხო მეორე აგერა. მე თხილი გადაკითხე რომ თამავი მაინც არ მოვიდნენ. მე იქ დამივარ და ერთი და შეიძლება მოვიდნენ მაინც. ვაჭ გაგდე. სადაა ეს ბიჭი ამდენ ხანს? ამენიდან მოდის. ბურთი წეიღე. ჩემი ლარიანი მეიტალე. ბურთი წეიღე. რა? ბურთი, ჰა. ბურთი რაც მინდა. მე რაც მინდა, მაგრამ დამყავ. აი მერე მიეცი. ბურთი არ მაქვს. სადაა ბურთი? ბაგაჟში არა. შეციმ წეიღო. აი აი ტიპი დაგიტოვე რო. ჩვენ რაღაც ჩანთებით რომ გამოგვახუნდა და ეს ჩემ მოდებით არ. კარგად. კარგად. ჩვენ ვაფასებთ 10-დან 10 მოგზაურობას. კი. ცუდ კადრებს არ ჩაგეს. ხო, ჯერა. კარგად. ნინის გარდა. გაურჩი მარტო. გამთავრდება ამაზე. დამთავრდა წაით სახლში.